Salami, მეგობრებო, პრემიუმების გახსნის დღე დადგა. Salami, salami. დღეს ჩემთან ერთად არიან იონა და კაპიტანი ნიკა. გაუმარჯოს. გვაქვს ძალიან ბევრი პრემიუმის ხუთი. დავაი, კარჩე, პირველადში დარჩო დაკიმაზავრო ბაგი უეჭველია. არის ბაგი, უეჭველი მინდა ბაგი. ეხა გიწინას არ მეტყველებ, რეები ამოვა რა. ბაგი არის პირველში, დავაი. Atatat gaxsna kho tu titot titot. Atatat kho, apa robora. Ati gaxseni, mere 5, mere 10, mere 5. Ara ara ara, atatat gaxseni pirveli 30. Ai, midi miatsi. Da. Me 6-ze davardeba legendari garantirebulis garashe, nakhe? Shenadgize agar gavaqzelebgi 30 mere, mara nakhut ras daakebs. Ajer. Kai, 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 nakhut ekha. Davai, pirveli ati. Baki ari u. Opa, is tap. Garantirebulis garashe cheile. Ori tapa damigdo, erti Godzilla-si da erti is garantirebulis shagat chontkhis tapa. Da, garantirebulze. Anu, garantirebulze is chontkhis tapa tko. Davai, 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 meori za 5, meori za 5. Давай, пакита, пакита, купи рагази, купи руа, и мата ардец. Опа, рагаз ორი ზმანი დამიგდო, ერთი ზმანებულზე. ის მოიცადე. ერთი? ორი? ბიჭო, ერთი რაღაც თითელია და მეორე ის ზმანი არის. ანუ სახელი ვერ წავიკითხე, დამავიწყდა. აა, მოიცა ვაფშე კლანის იმაში გამოვაგზავნე და ჩავიცო კიდე. მოიცა? ხო, ხო, ხო. აა, ზალიერა კლანში ვავიდა, ხა. А, ეს მაგარია. ხო, ეს кайია, ეს ტაფაც მოვიდა და. რა кайია, რა გინდა? ეს მაგარია. აგე ის მეორე. ასეთი მსგავსი რაღაცა მაქვს, ბიჭო, მგონი. ესეც ნორმალური. აჰა, ხო, ბაზარია, ესეც ნორმალური, ხო. დავაი. გარანტირებული ის არის, ხო? ეხა აგდებს ან სკარელს, ან ჰელმეტს. ჰელმეტს კარლი მიჩენია. დავაი, წავიდა. კაპა. გამიდი და გამი ისე დააგდე გარანტირებულის გარშე. აუ, რატო ტრიალებს ამაზე? Zago, genia khariu Karli. Opa. Marto Karli, bicho. Kho, sva raferi daugdia chem bedis. Tu razei gakdarjo? Karo 97 mkonda da gaxseni 30, 57 da. 56. 17. Ramde indakch. Arch rakhen getbe kha 30 gaxseni, 30 marto damcheni daigi. Damcheni shemdeg sheina. ანუ ვაფშე გავხსნა ყველა პირი და დავა, იქნებ ბაგი, მაგრამ ბაგი იქნებ და დაჭია, დავა, დაჭია სულ. დაჭია ჰელმეტი ან ბაგი გვინდა. დავიდა. ეხა გარანტირებულები აღარა. ბოლო 5-ად გახსენი. ვიცეთი არაფერის წითელის და გზმანი და არაფერის წითელის მაინ დააგდო ისევ. და მე რამდენეზე ხარ? 40 გავხსენი თუ არ ვწდები. დავაი, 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 დავაი. დავაი. ეგრე შეკრიდა რამე. გონი ვაფშე არ გის ხო მეტის გახსნა. ერთიც, ერთიც არა. ეხა აგდებს ბულოში, ნახე. ერთიც და ერთიც აღარ გის. მეტი აღარ გავხსნა. აა, მარტო სმოუკი დააგდო. მოქს არა. კაი, კიდევ ვხსნიაბა. მოქს არა. დავაი. ეხა واردება, კაი, ნახე. ბაგი ან დასია. ბაგი واردება. არა, ვაფშე არაფერი. ე. აი, აღარ გააგზე. რამდენზე ხარ? 27 დარჩა? 17 დარჩა წეს. 27 დარჩა, 27. აი, აღარ გააგზელო, აღარ. ბიჭო, ვაფშე ეს 7 ხო არ გავხსნა და ბარემ 20 წელს შევინახე. დავაი, მიდი, 10 ხო დააგროვე უჭველი. კაცო, კი, იმ 10 დავაგროვებ, არა პრობლემა. თვითონ გავხსნა. დავაი, მიდი, მაშინ 1 10 და დაიკიდე. მეტი აღარ გავხსნა, აღო 10-ის მეტი. არა, 10-იც არა, 7-ს გავხსნი. დავი და გიდა რა ჰელმეტი დავა. ოპა, ნავიდა. ოპა. კატერი არა უშავს კატერს. კატერი უკეთესი ქონდა, მაგრამ აი. უბაგი როგორ მინდოდა რა და. არ გაცდი არის თუ? რა კატერი და აქტო რა. ნუ ეს 100 სილვერიც кайია. რაღაც უაზრობად შესაძლებელი დატრიალა და ეხა. ო, ეპიკი არ უნდა დატრიალდეს. აი, всё, ბოლოს ხსნი. რა ბოლო, რამდენი გასწრებ, ბიჭო? ბიჭო, 27 მქონდა დარჩენილი და 7 გავხსნი და 20 მოვიტოვე. 20.
დაიტავა ის ეს უჭვალ დაიჭერდა. სიო, არაფერი რაღაცა უაზრობა დააგდო, მორჩა რა. შემდეგ თუ ინაიმერზე იქნება ხელი ამოთხი და არა რა, кай რა და. სერა, არ დაუგდო კარგად. გარანტირებულის გარეშე არ დაუგდო кай რა. არა ბიჭო, კიდე кай ეს სტარლი დააგდო. გარანტირებულის გარეშე სმოუკი და არის ხო? ეგ კეფის გასამნა ხო სმოუკი და არა მე. და 50 ფუჭი სმოუკი რა უბედურება და ის დაეგდო რა ერთი ჰელმეტი მაინც დაეგდო ან ბაგი დაეგდო. აუ ჩანთაც ძალიან საკაიფოა. ეჩიო ნიჩიო შემდეგთვის დარჩა სამაგიეროდ კარგად და მე ვერ ვავასწრებ შემდეგ. Ну რაღაცა კი იყოს. მოკლედ მადლობა მეგობრებო ყურადღებისთვის. გთხოვთ გამოიწეროთ არხი და შემდეგში შევხვდებით აუცილებლად. ნახვამდის.